ქართული ოცნების რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი ზვია ძიძიგური ქალაქის მეთორმეტე მიკრორაიონის მოსახლეობა შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა. როგორც რუსთაველებმა აღნიშნეს, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა მათი ერთ-ერთი ძირითადი პრობლემაა. მათი ერთმით უმუშევრობის გამო სოციალური მდგომარეობა მძიმეა, ზვია ძიძიგურმა თავის მხრივ აუმრჩეველს კოალიციის საარჩევნო პროგრამა გააცნო და აღნიშნა, რომ რუსთავის სამრეწველო პოტენციალი მაქსიმალურად იქნება ათვისებული. აქ ისეთი შეხვედრები ტარდება რუსთავში, ისეთი დონის ვაკეში და საბურთალოზე რო ჩატარდება. ანუ ინფორმირებულია ხალხი ძალიან კარგად. იმდენად აქტიურები არიან რუსთაველები, რომ ფიქრობ, რომ რუსთავი დაეხმარება მარნეულს ბორნის გარდაბანს იმისათვის, რომ იქეთ არ მოხდეს არჩევნების გაყალბება.